ხატვარი ანტონ ბალანჩივაძე შემოგვიერთდა. ივან მშვიდობისა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ბატონო, ჩვენი შეხვედრის მიზეზი არის ტელემაყურებლებისთვის რომ კიდევ ერთხელ ვთქვათ, ის რომ თქვენ ემზადებით საკმაოდ დიდი ხნის შემდეგ შეიძლება ითქვას გამოფენისთვის. მე როგორც ვიცი, საკმაოდ დიდი ხანი ემზადებოდით ამ გამოფენისთვის და თავად გითხარით როგორ ემზადებით ამ დღისთვის 14 ოქტომბერს გაიმართება 14 ოქტომბერს ერთ-ერთ გალერეაში თქვენი გამოფენა. მადლობა ყურადღებისთვის, აი ამ შესაძლებლობისთვის 14 ოქტომბერს არის გამოფენა. კი 4 წელია დაახლოებით ამისთვის ვემზადები. ეს არის ბაია გალერეის თანამშრომლობით რაღაცა პროექტია, ბაღები ესე ქვია და აი 4 წელია არ გავაკეთე არსად არავითარი პერსონალური გამოფენა და ძალიან სერიოზულად მუშაობდი და რა ვიცი, ვცდილობდი რომ რაღაცა ისეთი სერიოზული ის ქონოდა სახე. და 14-ში იმედი მაქვს რომ ჯერ კიდე არ დაკარგა აქტუალურობა ამ თემამ, ეს ეხება გარკვეულწილად ბუნების ადამიანის იმ პრობლემას, რაც ქალაქში გვაქვს დღეს, ძალიან აქტუალურ მწვავე პრობლემას, რომ ხელიდან გვეცლება სიმწვანე. დიახ. პრინციპში ეს ჰაერის პრობლემაც და ბევრი სხვა, ისაც ჩვენ ყველას ხეხგვაწვხებს ამასთან კავშირში. ვინაიდან 4 წელი ემზადებოდით, ბევრი სიახლე იქნება წარმოდგენილი და ბევრ სიახლეს ნახავს დამთვალიერებელი, როგორც ჩანს. მე მგონია, რა ვიცი. ყოველ შემთხვევაში ჩემს თქვათ რაღაცები რაც გვინდოდა ყოველთვის შემეცვალა, მგონია რომ ვიპოვე ხა ის ფორმა, რომელთაც შემიძლია მომავალში რომ გავაგრძელო მუშაობა და თუ ვინმესთვის საინტერესო იქნება, რა თქმა უნდა ეს რა თემის ქვეშ ერთიანდება თქვენ ბრძანეთ რომ თქვათ სიმწვანესთან, ეკოლოგიასთან კავშირში იქნება ეს ყველაფერი, ანუ არ იქნება თემატური მრავალფეროვნება, შეიძლება ითქვას? დიახ, ზუსტად ესე, შეზღუდულია გარკვეულწილად თემატიკა, ეს იქნება სიმწვანე, რაღაცა ხეების და ტყის და ბაღის თემა, რომელიც პრინციპში ამოუწურავია, თქვენ იცით ხო? თუნდაც რელიგიური კუთხით, თუნდაც თქვათ თანამედროვე ყველაფერი, რაც პრინციპში ბუნებიდან მოდის ჩვენთვის, არის როგორც რაღაც ამოცანა, როგორც კითხვის ნიშანი დგას თანამედროვე ადამიანის წინ და ჩვენ როგორც თანამედროვე ადამიანებმა მოქალაქეებმა უნდა გავცეთ რაღაცებს პასუხი, იმიტომ დრო იცვლება, ახალი გამოწვევები მოდის, ხო ვთქვათ და ამიტომ მგონია რომ მხოლოდ ძველი აღარ არის დღეს საკმარისი, რაღაც ახალი უნდა გაკეთდეს. ის ფორმები, რომელშიც ადრე მოიაზრებოდა ხელოვნება, ვთქვათ რაღაცას დღეს უნდა შეიცვალოს და ამისთვის ყველა ხომ უნდა რაღაცა ვცადოთ, რაღაცა ჩვენ სფეროებში და გონია რომ თუ ფერწერას მომავალი აქ კიდევ და მარტო თანამედროვე ხელოვნება არ იქნება მომავალში მისი ჩამონაცვლებელი, ხო? ფერთან მუშაობენ. მაშინ უნდა ვიპოვოთ გზაც, რომ გათანამედროვდეს ის შესაძლებლობა. როგორ ხედავს ხატვარი ანტონ ბალანჩივაძე აი ამ პრობლემიდან გამოსავალს, რასაც ქვია, ვთქვათ, სიმწვანის ნაკლებობა დედაქალაქში და თუ ჩანს ეს თქვენს დამუშავებებში, ანუ გამოსავალს გულისხმობ. გამოსავალი როგორ არ ჩანს, რა თქმა უნდა, მე მგონი აქ იცით როგორ არის, კეთილი ნება არის ყოველთვის განმაპირობებელი რაღაცის, ყოველთვის შინაარსია ჯერ მთავარი თქვა და მე ფორმა, ხო? თუ იქნება შინაარსი და კეთილი ნება ადამიანების რომ უყურონ ვარსკვლავებს, ვერავითარი ძალა ვერ დაუფარავს მათ ამ შესაძლებლობას, თუ ეხლა რა თქმა უნდა, მერტმა დაიფაროს და თუ დაგვიჭირეს ყველა ვთქვათ, ხო? ხო, ადამიანი ისე იწყობს თავის სახს გარემოს, სადაც ის ცხოვრობს, როგორც მისი ინტერესები, რაც არის, რაც მისი მსოფლმხედველობა. ვისაც უყვარს მაგალითად ფიქრი, იმას აუცილებლად ჭირდება ფანჯრის წინ დიდი ხედი, ხო? ის არ იქნება დაინტერესებული აუშენოს სხვასაც კორპუსი წინ. და ვინც მარტო თავის მატერიაშია ჩაბმული, ვთქვათ, ყოველდღიურ ფულზე ფიქრობს, მარტო საჭმელზე და მეტი არავითარი ინტერესი არ აქვს, იმისთვის ეს პრობლემა არ არის დისტანციის, ხო? კორპუსები ერთად ეს ჩვენ უყურებთ, ანუ პრინციპში ცოცხლდება ადამიანის სურვილები. ეს არის ჩვენი საშინელი ტრაგედია, რომ ყველას გვაწუხებს. რა თქმა უნდა. ძალიან ალბათ ერთეული ადამიანი შეიძლება მოიძებნოს, ვინც ამაზე არ ფიქრობს. აი ბატონო ანტონ, სიმწვანე ვახსენეთ არაერთხელ და სიმწვანეს უკავშირდება ბოლო დროს სამწუხაროდ ჩვენს ირგვლივ, ჩვენს ქვეყანაში განვითარებული მოვლენები და თემა, რომელიც საკმაოდ აქტუალურია, გულისხმობ მარიხუანას საკითხს. აი შესავლის სახით ვიტყოდი, რომ სოციალური ქსელი, როგორ თქვა, ერთგვარი ინდიკატორია იმისა, თუ როგორ გამოვირჩევით რაღაცა აფექტური პოზიციებით, სიღრმეს მოკლებული, რაღაცა ზედაპირზე ვართ ხოლმე ხშირად და სიღრმეებში ჩასვლა გვიჭირს, აი ნებისმიერი საკითხის შეფასებისას ხშირად ეს იგრძნობა ხოლმე და ყოველთვის საინტერესოა ასეთ დროს
ხელოვანი ადამიანების აზრი ხოლმე და სტატუსი, რომელსაც ჩვენ სოციალურ ქსელში წავაწყდით და მე და ელისაბედი დღეს დილითაც საუბრობდით, ვიდრე ეთერში შემოვიდოდით, მართლაც არის მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება პრობლემა სიღრმისეულად დაინახო და მე მინდა რომ თავად ისაუბროთ ამ საკითხზე. დიდია, მე ამოვბეჭდე, მაგრამ საკმაოდ დიდია ელისაბედი. თუმცა პატარა ასე ვთქვათ, აბზაცი შემიძლია რომ წავიკითხო ამ პოსტიდან ბატონი ანტონი ეხმიანება მარიხუანას კულტივაციის თემას საქართველოში და ასევე ძალიან კარგად ხსნის თუ რატომ არ უნდა მივიღოთ ეს კანონ პროექტი ღვინისა და ვაზის სამშობლოში და პატარა აბზაცს წავიკითხავ. ქართული ათასწლეულების მანძილზე რჩებოდა ღვთაებრივი ძალებისა და კანონების ერთგული და სწორედ ამის გამო შექმნა და განავითარა უდიდესი კულტურა, რომელიც არა გარეგან ბრწყინვალებას და მომხრეჭელობას, ეკონომიკის განვითარებას ბრჭყალებში, არამედ შინაგანი მზის აღმოცენებას ისახავდა მიზნად. სწორედ ასეთი ქრისტიანობის გარეგნული ფორმა იყო ქართული სატაძრო არქიტექტურა, სადაც ვაზის ფოთოლი იყო გამოსახული და ქართული სუფრა მისი ღვინის საიდუმლოთი. ეს არის ძალიან პატარა მონაკვეთი, არის საკმაოდ ვრცელი და საინტერესო სტატუსი. მე გირჩევთ რომ გაეცნოთ ამ სტატუსს, აქვს ძალიან ბევრი გაზიარება და საჯაროდ არის დადებული ბატონი ანტონის გვერდზე. ჩვენს ტელემაყურებელსაც გთხოვთ რომ აი თქვენი აზრი გაუზიაროთ, ვისაც თქვათ არ აქვს ეს სტატუსი ჯერჯერობით წაკითხული. ძალიან საინტერესოა თქვენი შეხედულება ამ საკითხთან დაკავშირებით. მე არ ვიცი ხა დროის მონაგრა ალბათ შეზღუდული გვაქვს რომ ამიტომ შევეწყვი ალბათ თავარი ის გამოუყო. ესეთ რა თქმა უნდა ჩვენ ქვეყანაში ამწუხაროდ ხდება ხოლმე რაღაცა უცნაურობები, რომელიც დაკავშირებულია წონასწორობის დაცვასთან ძირითადად, იმიტომ რომ ხა ცალსახად მე ყოველთვის მოწინააღმდეგე ვარ იმ აზრის თქვათ ალბათ როგორც ბევრი ადამიანი რომ რაღაცა შევაბაზოთ რომ ეს კარგია, ეს ცუდია რადიკალურად ამ სცენარეს, რომელზეც ლაპარაკია დღეს მარიხუანას, რა თქმა უნდა, აქ უამრავი ცნობილიც არის მისი სამკურნალო თვისებებიც და სხვა მხარეებიც, რომელიც პოპულარული იყო ყოველთვის იშოვებოდა. პირადად მე მყავს ძალიან ბევრი მეგობარი, რომელიც აქტიური დასამალიც არ არის, მოხმარებელი იყო და დღესაც მგონი რომ დავკარგე ამ პოსტით რამოდენიმე ახლო მეგობარი, მაგრამ ანუ აქ ლაპარაკი იმაზე არ არის, უდიდესი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო ალბათ და პროგრესული ამის დეკრიმინალიზაცია ხო, იმიტომ რომ სულად გაუგებარი ახალგაზრდა ადამიანები წლებს ატარებდნენ ციხეში ესეთი რაღაცა სასტიკი ნარკოპოლიტიკის გამო. დღეს მივიღეთ აი შემსუბუქებული პრინციპში ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ მოხდა დეკრიმინალიზაცია, შესაბამისად აუცილებელი გახდა ლეგალიზება რაღაც მხრივ, იმიტომ რომ ნებადასავლებელია ცხადია. იყიდოს კიდეც, მაგრამ ზღვარი იღება, ხო? ანუ აქ გამოდის ძალიან დიდი საშიშროება, რომ მით უმეტეს კავკასიაში ჩვენ ესეთი ხალხი ვართ, რომ აუცილებლად დადგება ეს პრობლემა, იმიტომ რომ თქვათ ჩვენ ისედაც გვაქვს დღეს ალბათ დიდი გამოწვევა იმ სფეროში რაც განათლება, როგორც არის ტექნოლოგიური განვითარება, იქნება ეს თუ სამეცნიერო მუშაობა, გონებრივი მუშაობა საქართველოში ისედაც ყოველთვის ძალიან დიდ ძალისხმევას საჭიროებდა. ეს ცდუნება, რომელიც ადამიანებს გაექცეს ამ სამყაროს, ხო, აი გარკვეულ ბუნდოვან მდგომარეობაში თავის პრობლემებს მოშორდეს, ეს იმდენად აქტუალურია, რომ თუ დღესვე არ იქნება შემაფერხებელი ამის ძალიან მკაცრი რეგულაციები და მით უფრო საშიშია თუ სახელმწიფომ ფაქტიურად კარი გაუხსნა მაგალითით ხო მოიტანა ისეთი ეს იქნება პირდაპირ მითითება იმაზე რომ რატომაც არა პრინციპში თქვენ სტატუსში წერთ რომ ეს ფაქტი თუ კი ამ კანონ პროექტს მივიღებთ შეიძლება გახდეს კავკასიაში მიძინებული რეგრესული ძალების ასაფობგრებელი მიზეზი ასე ვთქვათ და აი რას გულისხმობთ უფრო ვრცლად რომ გკითხრათ ვიცით სულისხმობ ჩვენ კავკასიაში ჩვენ ამირანზე გვაქვს ხო იცით ეს ძველი თქმულება ხო ყოველთვის ამირანი მიჯაჭვულია კლდეზე და იმიტომაც არის მიჯაჭვული რომ ისი ახსნა არ შეიძლება იმიტომ რომ ჩვენთან არის ძალიან დიდი პოტენცია კავკასიაში ხალხი თქვათ დაუბრუნდეთ უცებ მაშინ აი ღვინის თემას რატომ შევეხეთ იცით რა გავაზიარე ხა დავაკავშიროთ რომ ღვინო ჩვენთან ისეთივე მავნებელი შეიძლება გამختارიყო როგორც კანაფი, არამედ ხო ღვინოს აქვს კიდევ უფრო ბევრი მავნებელი თვისებები ალბათ თუ ადამიანს ხო არის ის, მაგრამ ჩვენ ვინაიდან შინაარსი იყო ქართულ ადამიანში ადრე ხო, ჩვენ სულიერი მისია ქონდა ერთს, რომელიც მან გაცნობიერებული ქონდა და ჩვენი დიდი მეფეების თუ დიდი მოღვაწეების თქვათ ხელდასმით ესე ხდებოდა რომ ადამიანმა იცოდა აქ რას ემსახურებოდა, იჭერდა ზნეობის რაღაცა ნორმებს, ხო, ქრისტიანობის დროშას ატარებდა და თვლიდა რომ თელს ახლო აღმოსავლეთში სამყაროში საერთოდ იყო მატარებელი ამ პროგრესული ძალები. და შესაბამისად ღვინის კულტმაც მიიღო ისეთი ფორმა, რაც იყო მხოლოდ და მხოლოდ დაკავშირებული მის ჯანსაღ ძალიან პროგრესულ ძალებთან. აი ეს აკავებდა.
მარიხუანა არის ისეთი სფერო, რომელიც შეიძლება ისე შემოიჭრას, რომ დღეს აღარ არის მორალური პრინციპები, ჩვენ აღარ ვდგავართ, აღარ გვაქვს იდეა ქვეყნის განვითარების სამწუხაროდ. ამას ლაპარაკი არ არის. რა მისია აქვს დღევანდელ საქართველოს? საერთოდ რატომ უნდა იარსებოს ამ ქვეყანა? და რა დანიშნულება აქვს, ხო, ჩვენ თუ აქამდე არ მივედით ჯერ, მაშინ დარჩება მხოლოდ და მხოლოდ გასართობის საშუალებები, თავის დაგარგვის და თავშებულობის პრინციპში, ხო. და მე უბრალოდ პირად მაგალითს ვიცი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი რეალურად ანაფი დიდი რაოდენობით ადამიანს აშტერებს. მეფერ შემავდმა და ეს მდგომარეობა ძალიან კარგია ზოგჯერ ბევრისთვის, ნუ დაიღალა ადამიანი ან რაღაცა პრობლემები აქვს, მოწია და ძალიან კარგი თვითონ მოწია თავის თავს თვითონ იმაშვება და ეს მაგრამ სახელმწიფოს არ ეკადრება დღევანდელ ქვეყანას, რომ ჩვენ სოფლიოში გავყიდოთ მარიხუანა. ეს არ არის ამ ერის აი ამ ჩვენი გეოგრაფიული თქვა მდგომარეობიდან გამომდინარე, იმ კულტურიდან გამომდინარე არ ეკადრება. მაღალი აზრები უნდა გადიოდესო ასე ამთავრებთ სტატუსს და არა კანაფი თქვა ჩვენი ქვეყნიდან. და იქ სადაც ვენახი დღესაც ხარობს მარიხუანას კულტივირება, მკრეხელობა იქნება. თქვენი სიტყვები ასევე. ეს რეალურად ასე მგონია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ რომ თქვა შინაარსი დღეს განაპირობებს ფორმას. ჩვენ თუ არ გვექნება შინაარსი, ფორმაც არ გვექნება, ჩვენ ინსტიტუციები ვერ გადაგვარჩენს ქვეყნის თქვა რაღაცა მოწყობა ეკონომიკური სარგებლის ფიქრი. ჯერ უნდა იყოს რატომ უნდა გადავრჩეთ? ეხლა რეალურად გვიგავს ეს პრობლემა, ხო? გადინება ხდება ახალგაზრდობის მე ძალიან ბევრი კარგი სტუდენტი მყავს უნიჭიერის, რომელიც ყოველ წელს ტოვებს ქვეყანას. ეს პრობლემა დგება და თითქოს ჩამოსათვლელი ადამიანები, ვინც თავის თავს უძღვნიან, აქ რჩებიან და მუშაობენ, ხო? იმ ხალხს უნდა ჩვენ უნდა ამოვარჩიოთ რა არის ჩვენი პრიორიტეტები, რა. თუ ეკონომიკაა პრიორიტეტი, ყველაფრის გაკეთება შეიძლება მაშინ. თუმცა ძალიან მაგალითად ეხლა ბოდიში ამ სტუდენტს ვთქვათ, მაგრამ უამრავი ისეთი ბიზნესი არსებობს, რომელიც ძალიან დღეს ხო სხვადასხვა დარგში. თუნდაც იყოს ძიმე ნარკოტიკით ვაჭრობა, შეიძლება ეს იყოს უამრავი სხვადასხვა საშინელება, რომელიც მოაქვს შედეგი. ამიტომ თუ ჩვენ იმაზე აქცენტი რომ არის ხომ ეს ამბობენ რომ არის ხომ და სამკურნალო თვისებები უნდა გამოიკვლიოს ადამიანმა, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი შეიძლება გაიხსნას ლაბორატორია, სადაც ამაზე იმუშავებენ, მაგრამ ეს არ იყო გაცხადებული, არ იყო ლაბორატორია იმაზე რომ აღმოვაჩინოთ სამკურნალო თვისებები, იყო იმაზე რომ ეკონომიკა ამითი გაძლიერდება და თუ არა აქვს მნიშვნელობა, რითი ძლიერდება ეკონომიკა, მაშინ არადაარსებითი მნიშვნელობა აქვს ამას. რა თქმა უნდა. დაუბრუნდეთ თქვენ შემოქმედებას. კი. შესაძლებელია რომ ეს თემა გახდეს თქვენი შთაგონების წყარო რაღაც მომენტში და ამ თემასაც მიუძღვნათ რამდენიმე რატომღაც არ ვიცი ეთქობას. ვინაიდან პრობლემა ამ შემთხვევაში 14 ოქტომბერს რაც გაიმართება, პრობლემას ეძღვნება რეალურად, ხო, ესე გამოდის. თბილისში არსებულ ძალიან ბევრ პრობლემას, რაც ჰაერს უკავშირდება, გამწვანებას, ეკოლოგიას და ასე შემდეგ. თბილისში და ალბათ ნაწილობრივ თანამედროვე ადამიანის წინაშე მდგომ პრობლემასაც, რადგან მოაქვს გლობალიზაციას, ის მინუსები რაც არის, პლუსები არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრი მინუსია და ჩვენ დროს ყველაზე დიდ პრობლემად მაინც ახლა ვამთავრებთ, ეს მგონია, ეს არის მატერიალიზაცია ფიქრების, ადამიანის სურვილების. ანუ აღარ არის შემცვლელი მეორე მხარე, რომელიც ადამიანს გამკლავების საშუალებას მიცემდა ამ მატერიალურ მის სურვილებთან, ყოველდღიურობაში თან დგას ყველაფერი, როგორც უხილავი დრაკონი, ხო? ამის უკან დგას საზოგადოებრივი აზრი, რომელიც პრინციპში უხილავი არ ჩანს, მაგრამ ყველგან დებს თავის შემოფერხებელ თქვათ მარწუხებს, მაგრამ არც შველის არაფერში. ანუ ეს საზოგადოებრივი აზრი ჩვენ არ გვშველის რაღაც ახლის შექმნაში. მხოლოდ გვიკეტავს კარებს და მარიხუანა გამოსავალი არ არის. მე ეს ავიღე უფრო გლობალურად, ესეთ და არ არის კონკრეტულად ლაპარაკი ვიღაცის სახში არსებულ მოსაწევზე, რომელიც შემონახული ქოთანში აქვს. ხო, რა თქმა უნდა, პიროვნულ მომენტს ხდება, როცა არის სახელმწიფოს მხრიდან გაცხადებული. დიახ. და თქვენ დასაწყისში თქვით, რომ ბევრი ადამიანი დავკარგეო ამ პოსტის გამო, მაგრამ მაინც როგორი გამოხმაურება გქონდა, თქვენ როგორ ფიქრობთ? ახლა მე აი ეს შორიდან რაც შემიძლია ვთქვა, პირიქით ძალიან დადებითი და ძალიან ბევრი გაზიარება და ბევრი მოწონება გქონდა. თქვენ სამეგობროში და ასე ვთქვათ, უფრო ვიწრო წრეში როგორი გამოხმაურება გქონდა? საინტერესო, იმიტომ რომ ხელოვან, ალბათ უფრო მეგობრები ალბათ გეყოლებათ ხელოვანები და ამიტომ გეკითხებით. დიახ. კი, არსებობს იცით თქვენ კლიშე. კლიშე არსებობს, რომ თითქოს დოგმა რაღაცა კლიშე, რომელიც პრინციპში ვიღაცა თითქოს ხელოვანი უფრო კარგად, მხატვარი უფრო კარგად დახატავს თუ კი მოწევს და ასე შემდეგ. სიმღერას და ლექსს და ასე შემდეგ. ეს არის სრულიად ჩემთვის სასახად სრული პასუხისმგებლობით ჩემი მხრიდან მინდა თქვა რომ ესე არ არის ნამდვილად, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ადამიანს გონია რომ თან ხშირად გონია მოსაუბრე რაღაცა
ეგრეთ წოდებული კრეატიული ხდება, უფრო საინტერესო ხდება, უფრო გახსნილი, უფრო სინამდვილეში ის აღარ არის, ის ტოვებს თავის თავს. დიახ. ჩვენ ისე ღვინოს რო შევადაროთ, ღვინოს აქ ძალიან კარგი ერთი თვისება ქონდა, რომელიც ადრე საჭირო იყო ალბათ, რომ ადამიანი უფრო უღრმავდება საკუთარ თავს, რომ შვამს, ხო, იწყება პიროვნული მომენტის გამოყოფა, პიროვნული მე მაგალითად. ხო, მე ბრაზდებიან ხოლმე ჩვენ თან, რომ აი მე ვარ მაგარი და როგორ ესე იგი მე მინდა ამას გავმარჯოს და მე მინდა. ანუ სიმართლეს ამბობს ხშირ შემთხვევაში, ასე თითქოს ესეთი ის არის. ზღვარი როცა დაცული. კლიშე. უბრალოდ იცით რის თქმა უნდა და ამთავრებ ამ საკითხზე. ეს მესთან აპელაციაც ადამიანი თავის თავს გამოყოს პიროვნებას. ღვინოს აქ უნდა ადამიანი ჩაიყვანოს მატერიაში და დააყენოს ფეხზე აქ და ყარად იქნება. ეს საჭირო იყო ისტორიული ჩვენს ყოფაში, იმიტომ რომ ჩვენი ჯარი, ჩვენი ადამიანი უნდა ყოფილიყო, ყარად გარიყო, ხო, ამბედავი და მარიხუანას გაყავს ადამიანი, ის კარგავს თავის თავს. ის ნელ-ნელა ხედავს, რომ სამყარო მართლა მშვენიერია, კარგ ხასიათზეა, ვირა კარგი ყოფილა ეს სცენარი. ეს ადამიანი ამას აღმოაჩენს მხოლოდ მისი ზემოქმედების ქვეშ და ეს შესაძლებელია ისედაც რომ გაგეკეთოს. ნამდვილად ხელოვანი თუ შემოქმედებითი პროცესი უნდა იყოს, ასეთი კრეატიული ეს ისედაც უნდა იყოს. ეს არის ამოცანა დღეს, რომ ადამიანმა ისედაც შეამჩნიოს ცხოველები, ისედაც უყურდეს სცენარები, ხალხი. გეთახმებით აბსოლუტურად. ისედაც მოწევა ყოველთვის შეიძლება პრინციპში ალბათ და ეს არაფერი ამაში ცუდია რა ისე. ყოველთვისაც ეწეოდნენ. და ყოველთვის ეწეოდნენ და ეს absolუტურად ძალიან ნორმალური და ძალიან ძველი რაღაცა, უბრალოდ ზღვარი, არის რაღაცა ზღვარი. ერთია მე ჩემს თავს რას უკეუშავებ და მეორეა რას ვეუნები და რა მაგალითს ვაჩვენებ. თუმცა ეკლესიურ თვალსაზრისით, ანუ რელიგიიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს არის ცოდვა და მიუღებელი. რა თქმა უნდა, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ბევრ ცოდვაში გვიცეს. რა თქმა უნდა, დიახ, დაცემულია ადამიანის ბუნება და სამწუხაროდ სიგარეტს რო ეწევა ადამიანი, მაშინ დადგეს პრობლემა. თუმცა სინანული არის ხოლმე შემდეგ ამის წამალი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ანტონ და კიდევ ერთხელ მაინც მინდა გკითხოთ გამოფენაზე, რომლისთვისაც ემზადებით, რამდენ ხანს გაგრძელდება და კიდევ ერთხელ უთხრათ მაყურებელს სად გაიმართება 14 ოქტომბერს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ შესაძლებლობისთვის ჩემი ხალხისთვის. ეს არის 14 ოქტომბერს ბაია გალერეაში. დიდი მადლობა ამ გალერეას მინდა უთხრა ასევე. სხუმატო გალერეა არის, ეგეთი გალერეა პარლამენტის უკან, ზუსტად ჩიტაძის და პარლამენტის კუთხეში. რამდენ ხანს გაგრძელდება? 2 კვირა. 2 კვირა. შემდეგ ხომ არ აპირებთ სადმე წაიღოთ გამოფენა? სავარაუდოდ აი ფიქრობთ კი რაღაცა არის ვარიანტები ბევრი იყო და გავწელე რომ აი აქ უნდა ყოფილიყო ბაია გალერეასთან ერთად უნდა გაგვეკეთებინა და მე უკვე შეიძლება ბევრი რაღაცა. დიახ, მაყურებელმა იცის რომ ბატონი ანტონი არის ცნობილი მუსიკოსების და მხატვრების შთამომავალი, რომელსაც გამოფენა ჰქონია ლურში და ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ცნობილ დარბაზებში, საგამოფენო დარბაზებში და წარმატებას გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. დიდი მადლობა თქვენს წარმატებისთვის. მადლობთ შევახსენოთ ტელემაყურებელს, მხატვარი ანტონ ბალანჩივაძე გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი და როგორც უკვე გითხარით და თავადაც დაანონსა 14 ოქტომბერს ბაია გალერეაში, რომელიც მდებარეობს პარლამენტის უკან, გაიმართება მხატვრის პერსონალური გამოფენა. წარმატებებს გისურვებთ. სამედიცინო თემაზე საუბრით განვაგრძობთ ეთერს, სტუმართან ერთად დავბრუნდით, შემოგვიერთდა ნესტან ბოსტოღანაშვილი, მედიცინის დოქტორი, ენდოკრინოლოგი, ჩვენ მარილის ჭარბი მოხმარების შედეგად გამოწვეულ პრობლემებზე და სტატისტიკაზე ვისაუბრებთ. დილამშვიდობისა ნესტან. დილამშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. საინტერესო თემა არის. დაინტერესდება ჩვენი მაყურებელიც დარწმუნებული ვარ. როცა ჩვენ გავეცანით ნესტან მონაცემებს და სტატისტიკას, აღმოჩნდა რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოში არსებული პრობლემა, ეს არის მსოფლიო და გლობალური პრობლემა, თუმცა ჩვენ ალბათ უფრო მეტად დავინტერესდებით იმით და ჩვენი ტელემაყურებელი რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, ანუ როგორია სტატისტიკური მონაცემები და შემდეგ უფრო ფართოდ გავშალოთ ეს თემა, მართლაც საინტერესო საკითხია. პირველ რიგში მოგესალმებით დილამშვიდობის და მეც მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში რომ მომიწვიეთ. ფიქრობ მარილი და მასთან დაკავშირებული პრობლემები საკმაოდ აქტუალურია და როგორც თქვენზანეთ გიორგი, არა მხოლოდ საქართველოს ეხება, რა თქმა უნდა ეს მსოფლიო მასშტაბს თუ გავითვალისწინებთ, ჩემ მსოფლიოდან დავიწყოთ და მე გადავიდეთ უფრო ვიწრო თემაზე ჩვენ ქვეყანაზე, ხო? მსოფლიოსთან დაკავშირებით ვიტყოდი რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია მუდმივად ატარებს რა თქმა უნდა ამ კვლევებს და აღმოჩნდა რომ 75% თურმე დაახლოებით ორჯერ ჭარბად მოიხმარს სუფრის მარილს. 75% ვფიქრობ საკმაოდ დიდი რაოდენობა არის, ჩემთვისაც ეს იყო სხვათა შორის გასაოცარი. იმიტომ რომ როდესაც ვთქვათ ევროპულ ქვეყნებს სტუმრობ, ვხედავ რომ ცდილობს მოსახლეობა რომ მაინც ნაკლებად მოიხმაროს სუფრის მარილი. მარილიც და შაქარიც, აი თუ კიდევ ვაკვირდებით, ცდილობენ რომ
რომ აქ რაღაცა ზღვარი დაიცვან ჩვენთან ნაკლებად. ამიტომ გამიკვირდა, როდესაც წავიკითხე, რომ ეს 75% ეხება მოსახლეობისა. რაც შეეხება საქართველოში მართალია უახლესი კვლევის მონაცემები მე პირადად არ ვიცი, მაგრამ წაკითხული მაქვს რამოდენიმე წლის წინ ჩატარებული კვლევის მონაცემების შესახებ, სადაც იუწყებიან, რომ 55% რეპროდუქციული ასაკის მქონე ქალებისა თურმე მოიხმარს ჭარბად მარილს, სუფრის მარილს და ამ რეპროდუქციული ასაკის მქონე ქალებში ორსული ქალებიც მოიაზრებიან. ანუ თქვენ ხედავთ ხომ რამხელა პრობლემასთან გვაქვს სინამდვილეში საქმე. ფიქრობ, რომ არ არის საკმარისი ცნობიერება ამასთან დაკავშირებით და ამიტომ აუცილებელია რომ უფრო მეტი ვისაუბროთ არა მარტო ვთქვათ რეპროდუქციული ასაკის მქონე ქალებისათვის, არამედ ზოგადად მთელი მოსახლეობისათვის და ყველაზე მოწყვლადი ჯგუფისათვის, როგორც არის ბავშვები და მოზარდები. ბევრს არ ესმის არ გაცდი მე ისახეთ ხო? აი ბევრს არ ესმის ვთქვათ რას შეიძლება იწევდეს, ანუ რა გართულებებს მარილის ჭარბი მოხმარება, მით უმეტეს ჩვენს ქვეყანაში ხა თუ ცოტა იუმორს შემოვიტანთ, ხა მაგალითად კახეთში წარმოუდგენელია ალბათ ხაშლამა მარილის გარეშე ჭამონ და მე მინახავს როგორ დიდი დოზით აყრიან ხოლმე. თუმცა აქაც ალბათ რადიკალიზმი არ არის აუცილებელი, ზომიერება არის მთავარი და ნორმა რა არის? რამდენი გრამის მიღებაა ნორმა? გეთახმებით აბსოლუტურად აუცილებელია დავუწყოთ ოქროს წესი, ანუ ზომიერება. ნორმა ეს არის 5-6 გრამი დღეში, ანუ ოპტიმალური. შევადარებდი გადასწორებულ ჩაის ყოვს, ესე დაახლოებით 6 გრამი. ძალიან რთულია დავუწყოთ ეს რაოდენობა, იმიტომ რომ არსებობს ფარული მარილიც. ფარული მარილი არსებობს. ფარული მარილი სხვადასხვა კონსერვატებში, სხვადასხვა პროდუქტებში არსებობს ეს ფარული მარილი, რომელიც ფიქრობ კიდე უფრო მეტი პრობლემაა, ვიდრე იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რა რაოდენობით არის. ჩვენ ალბათ ყველას გვეზარება წავიკითხოთ ეტიკეტზე რა რაოდენობის მარილი არის, თქვათ მაგალითად საკვები რომ დავასახელოთ, აი ფარული მარილი სიტყვაზე. ნახევარფაბრიკატები არის ესეთი ფარული მარილის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი წყარო. ძალიან კარგი იქნება თუ ავიღებთ პროდუქტს, დავაკვირდებით ეტიკეტს, ნახავთ რამდენი არის გრამაჟით მარილი და ასე შემდეგ, მაგრამ ფიქრობ რომ ეს ჩვენ ქცევაში არ მოიაზრებს. ეს არასდროს გამიკეთებია ეს. კარგი იქნება. ეს რაც შეეხება ვთქვათ უკვე მზა, ნახევრად მზა პროდუქტი. აი მაგალითად კიტრი, პამიდორი და ასე შემდეგ ბოსტნეულიც ხომ შეიცავს მარილს? ძალიან მცირე პროცენტი ფაქტობრივად, აი თუ კიტრს ავიღებთ, თვითონ კიტრის კალორიაში იმდენად მცირეა ფაქტობრივად 14 კალორია არის 15-14. ანუ აქ ძალიან დიდი რაოდენობით წყალია, თუმცა მარილზე ნაკლებად ვიტყოდი, რომ ეს პროდუქტები ძირითადად საფრთხე იმალება უკვე მზა პროდუქტებში. და ნახევარფაბრიკატები პირიქით, რაც უფრო ასე ვთქვათ ხალას პროდუქტს მივირთმევთ, აი ფრეშის კარგი ქართული შესატყვისი ვერ ვიპოვო კაცრავად და ალბათ ესე დავარქმევდი. მით უფრო კარგი იქნება, იმიტომ რომ როგორც უკვე აღვნიშნე, ასეთ პროდუქტში არ არის ნამდვილად მარილი პირიქით. ის ფაქტობრივად თუმცა მაინც რაღაცა ძალიან მცირე პროცენტში შეიძლება სადღაც რაღაც ვიპოვოთ, მაგრამ როგორც წესი, ესეთ ბოსტნეულსა და ხილში ჯანსაღი ყובה ხო თავისთავად გამორიცხავს ნახევარფაბრიკატების მიღებას. შესაბამისად, თუ კი ადამიანი ჯანსაღად იკვებება, გამომდინარე აქედან მარილსაც მიიღებს ზომიერი რაოდენობით. ერთ ჩაის ყოვზე მეტი მარილი არ ამგონია რომ ხა ადამიანს დღის განმავლობაში სჭირდებოდეს და იღებდეს უბრალოდ აი სუფრის მარილს. ვიღაც შეიძლება იღებს და არც იცის რომ ძალიან ბევრი იღებს. ძალიან ალბათ ჩვენც სამივე ვიღებთ და შესაძლოა არც კი ვიცით ამის შესახებ. ფარულადაც და არაფარულადაც, იმიტომ რომ არ ვიცი, მე პირადად ვცდილობ რომ ნამდვილად ჩემ პროფესიიდან გამომდინარე ექიმი ვარ და პაციენტებსაც მოუწოდებ და რომ ასე არ ქნან, ანუ ვთქვათ უკვე მზა პროდუქტზე მარილის დაყრა, თუმცა მაინც რაღაცა ჩვევაში გვაქვს მე მგონი მეტნაკლებად ქართულ ოჯახებში ეს ტრადიცია დგას ხო? აი სულ დგას ყველგან ურმარილასთან. ურმარილი თუნდაც კი. აი გართულებებზე კითხეთ ნესტან და გთხოვთ რომ გავაკეთოთ ამაზე აქცენტი. აი რა შეიძლება გამოიწვიოს? შეიძლება ამაზე არც გვიფიქრია, ხა ისევე როგორც აი პირველად გავიგე მაგალითად რომ მოვყიდულო პროდუქტს არასოდეს არ მიმიცევია ყურადღება რამდენი მარილს შეიცავს. აწი დავაკვირდები სხვათა შორის. კი, ძალიან ბევრ პათოლოგიასთან არის დაკავშირებული. აი, ჩვენთან ენდოკრინოლოგიაში ძირითადად მარილის ჭარბი მოხმარება სიმსუქნესა და ჭარბწონასთან არის ასოცირებული და მარილის ამოღება უკვე იმთავითვე ერთ კვირაშივე იწვევს წონის საკმაოდ ინტენსიურ კლებას. ძალიან დიდი ბოდიში მარილი რომ ამოვიღო,
აუცილებლად 40-20-ზე გამიხდება წნევა, იმიტომ რომ დაბალწნევიანი ვარ და ერთი დღეც რომ ამოვიღო ძალიან ცუდად. ასეთ დაბალწნევას ატარებ. არა, ასეთ დაბალწნევას არ ვატარებ, მაშინ არ ვიქნებოდი ცოცხალი. ნუ დაბალწნევიანი ვარ. დაბალწნევად ითვლებით. საქმე იმაშია, რომ ჩვენ არ გვიყვარს რადიკალური მოქმედებები. ეს ენდოკრინოლოგიასაც ეხება, კარდიოლოგიასაც. ვცდილობთ რომ ისევ და ისევ ზომიერება დავიცვათ. აი, როდესაც პაციენტი მოდის და ამბობს, რომ მე მინდა ვიყო დიეტაზე, თუმცა თქვენ მსგავსად მე მაქვს დაბალი წნევა და არ მინდა რომ თქვათ რაღაც გულის წასვლით დამთავრდეს ჩემი დიეტოთერაპია, ვეუბნებით რომ თქვათ შეგვიძლია ამ შემთხვევაში, როდესაც სინკოპის მსგავსი რაღაცა სიმპტომები იჩენს, თავს თქვათ რაღაც 5 გრამი ან უფრო ნაკლებ მარილი ენაზე ან ენის ქვეშ პირდაპირ წნევის ამაღლებაზე წნევის მომატებას გამოიწვევს. ანუ ესე იგი შეგვიძლია ესეთი შაქართან მიმართებითაც არის ასეთი. კი, თქვათ ჰიპოგლიკემია ვისაც აქვს. ნატეხს თუ ჩაიდებ, მე მაგალითად ხშირად გამიკეთები. კი ბატონო, ენის ქვეშ ყველაზე სწრაფად შეიწევება და მარილთან დაკავშირებითაც საერთაშორის ბევრი ხმარობს ამას, ვისაც დაბალი წნევა აქვს, რა თქმა უნდა. კალტონესთან ხშირად ამარილებენ პროდუქტს შენახვის მიზნით. დიახ. არის ასეთი ვთქვათ მეთოდი. ტრადიცია, მეთოდი ჩვენში. აი ეს რამდენად საშიშია? იცით რა, ეს ალბათ იგივე თემაა, რაც აი ჩვენ რაც აღვნიშნეთ, წეღა ნახევარ ფაბრიკატებია. ესეც ფარული მარილია, აი იგივე სანელებლები ავიღოთ, ხო? სანელებლების ყველაზე საუკეთესო შენახვის საშუალება არის მათი მარილში შენახვა. იგივე ნიგოსაც მე როგორც ვიცი, ესეთი კარგი კულინარების მსმენია, რომ რა თქმა უნდა, ანუ გატარებულ ნიგოზია, მარილს აყრიან და ისე ინახავ. იგივე არის აქაც ყველაფერი, იგივე ფარული, ეს არის ცოტა რისკ ფაქტორი მარილის ჭარბად მოხმარებისა. თუმცა მარილი კარგად ინახავს. მარილი როგორც შაქარი კარგად ინახავს და ამერიკელები და ზოგადად ევროპელები არ უწოდებენ როგორც შაქარს ისევე მარილს ტყუილად. რომ ეს არის თეთრი შხამი, თეთრი სიკვდილი ხო ეს? კი, არის უბრალოდ ისევ და ისევ გამნორდები. ეს არის თეთრი სიკვდილი იმ შემთხვევაში, თუ კი ჭარბად მოვიხმართ ისევ და ისევ. ზომიერად ყველაფერი იყოს 5-6 გრამი, თუ კი შეგვიძლია რომ დავიცვათ ზომიერება, ეს იქნება ყველაზე კარგი. რაც შეეხება ყველაზე მოწყვლად ჯგუფებს, როგორც დასაწყისში აღნიშნეთ, ფეხმძიმე ქალები და ბავშვები. აი ამ შემთხვევაში ხა ფეხმძიმობის დროს ყველა მიცის, რომ მარილის რაოდენობა უნდა შეზღუდოს და ნუ ახლა რამდენად აკეთებენ ეს საქმე არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ხა ცნობილი ფაქტია. იგივე ბავშვების შემთხვევაში ახალშობილებს საერთოდ არ უმატებთ, ხო, თუ კი ისინი არ არიან ბუნებრივ კვებაზე და გადადიან შემდეგ სუპზე, პიურეზე და ასე შემდეგ, იქ არ უმატებთ მარილს. მარილიანი ჩხირები ელისაბედ უყვართ ბავშვებს. ეს უკვე აი ბავშვები კარგი თემაა. აი ამ თემას რომ შევეხოთ, აი როდიდან იწყება უფრო აი ალბათ წლის ასაკიდან? უფრო მერე. მე ვიტყოდი რომ აი როდესაც ბავშვებს სასკოლო ასაკის ბავშვები, რომლებიც სკოლაში, ეგრეთ წოდებულ ბუფეტში იძენენ სხვადასხვა წასახემსებლებს, როგორც არის ჩხირები, მაგალითად, იქ ნაკლებად ვაკონტროლებთ, ხო? ვთქვათ 5-6 წლამდე ვფიქრობ, უფრო მეტი არის კონტროლი და უფრო მეტად შეგვიძლია ვთქვათ ნაკლები მარილი მივაწოდოთ და რაც შეეხება სასკოლო ასაკის მქონე ბავშვებს, აქაც ჩატარდა სხვადასხვა საინტერესო კვლევა და აღმოჩნდა, რომ ისინი ძალიან ჭარბად მოიხმარენ ხაჭაპურში აღმოჩნდა რომ ძალიან დიდი რაოდენობით არის ეგრეთ წოდებულ კარტოფილ ფრიში და როგორც უკვე აღნიშნეთ სხვადასხვა წასახემსებლებში რომელიც ყველაზე მეტად უყვართ ბავშვებს ეს მარილის ესეთი ძალიან შესანიშნავად კარგი წყაროა. ერთ ძალიან აქტუალურ თემას მინდა შევეხო. მე ვფიქრობ აქტუალურ. წყლისა და მარილის ურთიერთობა. ახლა ამ ბოლო დროს ნუ ძალიან ბევრი ექიმი საუბრობს იმის შესახებ რომ 2 ლიტრი და მეტი წყალი უნდა დავდოთ. თუ კი მოვიხმართ დღის განმავლობაში 6 გრამზე მეტ მარილს და მათ შორის ვიღებთ ნახევარ ფაბრიკატებს, ასევე კარტოფილ ფრის და ასე შემდეგ, მაშინ რა მოხდება, ხო? 3 ლიტრი წყალი და ეს ამდენი მარილი არის. აი წყალთან მიმართებაში პატარა თქვათ მას გავაკეთებდი შენიშვნას, ანუ მოდით ესეთი რაღაც თქვათ საბოლოო ჯამში ყველანი ერთად შევთანხმდით და ჩვენც ენდოკრინოლოგები ყოველთვის ვიძახით, რომ 1.6 ლიტრი არის ქალების შემთხვევაში, თქვათ რადგან ქალებს შევეხეთ წეგან, ვიტყოდი რომ 1.6 ლიტრი ეს არის ის ოპტიმალური რაოდენობა, რომელიც ჩვენ უნდა მოვიყვანოთ და აქ შედის სითხეებიც. წყლის გარდა სხვა სითხეებიც. რაც შეეხება, ანუ ეს 3 ლიტრი და უფრო მეტი და ასე შემდეგ, ფაქტობრივად არც არის სასურველი რომ მივიღოთ და ვუკრძალოთ კიდევაც ამის მიღებას. რატომ წამოვიდა ეს ტენდენცია რომ
აიო 2 ლიტრი წყალი უნდა დალიო, გინდა თუ არ გინდა. რაღაცა თითქოს ექიმების რჩევიდან გამომდინარე, ხო? თითქოს კი, ეს თითქოს კი არა და 100-ია. 100-ია. უბრალოდ ეს მოდის ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სადაც აქტიურად ებრძვიან სიმსუქნის თემას. ყველამ კარგად ვიცით, წყლის დალევა იწვევს კუჭის სისავსის შეგრძნებას, რაც უფრო მეტ წყალს დავლევთ, შესაბამისად კვების სიხშირე და აქტივობა იქნება დაბალი და ამითი თითქოს ისინი ებრძვიან სიმსუქნეს. ეს 2 ლიტრი და მასზე მეტი პრინციპი, წყლის სისმის პრინციპით. თუმცა აღმოჩნდა, რომ ძალიან დიდი რაოდენობით წყლის დალევა ელექტროლიტების გამორეცხვის სხვათა შორის ძალიან კარგი საშუალება. ამიტომ ნუ დავლევთ ძალიან დიდი რაოდენობით წყალს. ახლა საერთოდ რო არ სვამ აი ზოგჯერ მართლა მთელი რაღაც მომინდება და ჯანმრთელად ვარ? არა. არ ერთ დღეს უბრალოდ თქვენ შეგაწუხებთ ისეთი საერთო სისუსტე, თმისცვენა, სიმშრალე კანის, რომ თქვენ ვერც მიხვდებით რაშია საქმე და თურმე უბრალოდ წყლის უკმარისობა დეფიციტი გაქვთ და მარილთან მიმართებაში სხვათა შორის წყალი და მარილი მეგობრები არიან. მინდა ვთქვა, ანუ ამ შემთხვევაში თუ მარილიანს მოვიხوارთ, ფაქტობრივად ჩვენ ვაკავებთ წყალს, ასე იგი ნატრიუმი დაიჭერს აქ ოსმოსურად წყალს და წავა შეშუპება. ამიტომ იგივე თუ დიეტოთერაპიაზე ვართ, წონაშიც მოვიმატებთ შეშუპების ხარჯზე, აუცილებლად წყლის ხარჯზე. ჩვენ დასასრულისკენ მივდივართ ნესტან, ახლა ჩვენ საუბარს მარილი მოვაყაროთ, რაღაცა ერთგან რეზიუმე გავაკეთოთ და ნდო დაგეშიტობოთ. ანუ პირველ რიგში ზომიერება. მე მაინც ხო, აი ეს ჩვენ საერთოდ გვიყვარს რადიკალურობა ყველაფერში და მინდა ესეთი პატარა გზავნილი გავგზავნო ხო ჩვენ მაყურებელთან, რომ ოქროს წესი, ზომიერება კიდევ ერთხელ, ანუ ეს არის 5-6 გრამი. ნუ ვიტყვით რადიკალურ უარს მარილზე, მაგრამ ნურც გავთამამდებით. და აი სულ ბოლოს მინდა კითხოთ, ხშირად გამიგია რომ რაღაცა ეს მარილი არ ვარგა, ეს ჯობია, ეს ძვირია, რადგან ძვირია, კარგია. აი გაქვთ ესეთი რეკომენდაცია, თქვა ნუ დავასახელებთ, მაგრამ აი რაც იყიდება, რაც არის ჩვენ ბაზარზე, ყველაფერი მისაღებია, თქვა თუ უნდა შევიკავოთ თავი და დავაკვირდეთ წარწერას, თქვა რა. ალბათ ნაკლებად გამოვყოფთ ესე კონკრეტულ მარილს, უბრალოდ ვიტყვი საქართველოში ყველა ტიპის მარილი არის იოდიზირებული, მთავარია ეს მაჩვენებელი დააკმაყოფილოს ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში და სვის მარილი, ასე ვთქვა, აი სიცილიური მარილი იყიდება და ამას სხვა მიზნითაც სხვა შორის იყენებენ მასაჟებშიც კი გამოიყენება, მაგრამ როგორც ესეთი ჩემი სფეროდან გამომდინარე და მოხმარებიდან გამომდინარე კვებასთან დაკავშირებით, ასე ნაკლებად გამოვყოფთ რომელიმე ბრენდს. ანუ სულ ერთია. სულ ერთია. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჯანმრთელობას გისურვებთ. ასევე მაყურებელსაც. მაყურებელს შევახსენებთ, გადაცემაში საუბრობდა მედიცინის დოქტორი, ენდოკრინოლოგი ნესტან ბოსტოყანაშვილი. 25 სექტემბერს საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ღვინისა და ვაზის დარბაზში გაიმართება მეღვინე ქალთა ასოციაციის პრეზენტაცია და პირველი სამუშაო შეხვედრა. ასოციაციის დამფუძნებლები არიან ნატალია ბარნაბიშვილი, ანი ჭეიშვილი და მარინა კურტანიძე. ისტორიკოსი ანი ჭეიშვილი დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. დილამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. დილამშვიდობისა, ყურადღებისთვის და მოწვევისთვის. ანი, რაც შეეხება მეღვინე ქალთა ასოციაციას, რომლის პრეზენტაციაც ხვალ მოხდება, რა არის მიზანი ასოციაციის და პირველი სამუშაო შეხვედრა რას ემსახურება, რა მოხდება ამ შეხვედრაზე? ესე გადავწყვიტეთ მარინასთან და ნატალისთან ერთად დაგვეფუძნებინა საქართველოს მეღვინე ქალთა ასოციაცია, რადგან საქართველოში უკვე ყავს მეღვინე ქალბატონები. ქალბატონი მარინა კურტანიძე არის პირველი მეღვინე ქალი, აქვე ვიტყვი საქართველოში. დიახ, ის რამდენიმე წელი არის დამოუკიდებლად აქტიურად ჩართული მეღვინეობაში და ამ ასოციაციის მიზანი არის არამხოლოდ მეღვინე, არამხოლოდ იმ ქალბატონების დახმარება, ვინც ღვინოს აყენებს, არამედ ყველა იმ ქალბატონის, რომელიც დაინტერესებული არის ღვინოსთან დაკავშირებული საკითხები. მაგალითად წერს შეიძლება ხო, ჟურნალისტიკაშია და ასე შემდეგ. ქალებიც წერენ ბოლო დროს მეც ქალებიც წერენ და საერთოდ ანუ მეცნიერული კუთხით ვინც აკვირდება ამ საკითხს. ჟურნალისტიკა, ღვინის ჟურნალისტიკა, ღვინის ბლოგერობა, ღვინის წერლობა, ყველაფერი, ყველა საკითხი, რაც კი შეიძლება იყოს ღვინოსთან დაკავშირებული. სადეგუსტაციო კომისიებშიც უკვე ჭარბად არიან ქალბატონები. ყავს ქალბატონები საქართველოში და ძალიან ხშირად თქვენ შეამჩნევთ, რომ ხშირად საქართველოში ჩამოდიან უცხოელი ღვინის მაგისტრები, საქართველოს გასაცნობად, ღვინის კულტურის გასაცნობად, წიგნების დასაწერად და ეს ღვინის მაგისტრები ხშირად არიან ქალბატონები. იმიტომ რომ დღეს უფრო და უფრო მეტი ქალი არის ჩართული მეღვინეობაში და
საერთოდ მეღვინეობასთან დაკავშირებულ საკითხებში. მართალია ქალების როლი ყოველთვის ძალიან საინტერესო ნაშრომი გამოვიდა საფრანგეთში შარშან. ქალების როლის შესახებ მე-19 საუკუნის დასასრულის ჩათვლით. რა როლი ქონდათ ქალებს მეღვინეობაში და საერთოდ ამას რო ვკითხულობ და ვადარებთ რა ხდება ჩვენთან ძალიან ბევრი პარალელის პოვნა შეიძლება. ხო, ანუ ეს საინტერესოა ამაზეც რა. ქალბატონები ყოველთვის იყვნენ ჩართულები. ადრეც, იმიტომ რომ რთველში ჩვენ გვაქვს შემორჩენილი ძველი ჩანაწერები მე-19 საუკუნის მაგალითად, სადაც რთველში ქალები აქტიურად იყვნენ ჩართულები. შემდეგ როცა უკვე მევენახეობის ფორმები შეიცვალა, დამყნობა დაიწყეს, უფრო აქტიურად დაიწყეს მწვანე ოპერაციების ჩატარება ვენახებში, ქალები ამაში ყველაფერში ძალიან აქტიურად იყვნენ ყოველთვის ჩართულები, მაგრამ ღვინოს უფრო ნაკლებად აყენებდნენ და საქართველოში დღეს გვინდა რომ ხარი დაუჭიროთ ამ ასოციაციის შექმნით მეღვინე ქალებს, ქალბატონებს რომ დააყენონ ღვინო, ჩაერთონ თქვენ ღვინის მწერლობაში, არის ღვინის მაგისტრის ესეთი წოდება, რომელიც ლონდონში არის ეს ღვინის სკოლა და წელს მაგალითად სწორედ 31 აგვისტოსი იყო ახალი გამოშვება და 10 ადამიანიდან, რომელიც გახდა ღვინის მაგისტრი, 6 გახლავთ ქალბატონი. საინტერესო, ანუ გააქტიურდა ქალების როლი. აი, გამოიწვია. ეს სოფლიო შეინიშნება, ხო ეს ტენდენცია? ჩვენთან რა არის, თქვათ, ანი, როგორ ფიქრობთ, მიზეზები, აი, ბოლო დროს უფრო თქვათ რაღაცა დახვეწა, წინ წამოწევა ამ კულტურით დაინტერესება, აი, კიდე რა ფაქტორებია, თქვათ, რამაც გამოიწვია ქალების როლის გაზრდა ამ კეთილშობილურ საქმეში? საერთოდ ქართული მეღვინეობა, საქართველოს მეღვინეობა, მევენახეობა ეს ამ ბოლო წლებში თქვენც ხედავთ, რომ ძალიან ესეთი პოპულარული თემა გახდა საზღვარგარეთაც. ამაში აქტიურად თქვათ ჩვენ საქართველოს ღვინის კლუბი აქტიურად არის ამაში ჩართული, რომელიც ერთ-ერთი წევრიც მე ვარ და დამფუძნებელი არის მალხას ხარვედია. და იყო ახალი ღვინის ფესტივალი, რომელიც დავაარსეთ, არის სხვა ასოციაციები, არის ნატურალური ღვინის ასოციაცია საქართველოში. ამასთანავე იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში ქვევრში დაყენების ტრადიციის შეტანამ კიდევ უფრო წარმოაჩინა როლი საქართველოს როლი მეღვინეობა მევენახეობაში და ბუნებრივია რომ ქალბატონებმაც გადაწყვიტეს რომ უფრო მეტად წარმოაჩინონ თავისი როლი ამ მნიშვნელოვან საქმეში, რაც ეს არ არის მხოლოდ მეღვინეობა, ეს არის ჩვენი ტრადიცია, ეს არის საქართველოს კულტურა, საქართველოს არის მევენახეობის და მეღვინეობის აკვანი. სამშობლო ნამდვილად. დიახ, ეს დადასტურდა სულ უახლესი კვლევები და მსოფლიო მაღიარა. დიახ, შარშან გამოქვეყნდა სამეცნიერო მაღალ რეიტინგულ სამეცნიერო ჟურნალში ეს სტატია, სადაც არის არქეოლოგიური მონაცემები დადასტურებული ყველაზე უძველესი კვალი და სხვათა შორის საინტერესო ის არის რომ საფრანგეთში ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ფრანგი მკვლევრები თვლიდნენ რომ საქართველო და სამხრეთ კავკასია იყო საქართველოს მსოფლიო მევენახეობის კერა და აი აქ აკვანი და იქიდან ეს უკვე ხდება არქივებშიც. ანი მაყურებელს მინდა ვუთხრა რომ თქვენ ცხოვრობთ და საქმიანობთ საფრანგეთში და ასევე მუშაობთ საფრანგეთში არქივში დაცულ ნაშრომებზე, რომელიც ეხება საქართველოში მეღვინეობასა და მევენახეობას. აი რა შეგიძლიათ ამ კუთხით რომ გითხრათ? ბოლოს რას მიაკლიეთ ინტერესოს? რამდენად საინტერესო მასალები ხდებათ ხოლმე? ეს ამ თემაზე უკვე რამდენიმე წელია ვმუშაობ, 2 წლის წინ გამოფენად ჩამოვიტანეთ თბილისში. კი, ჩვენ გავაშუქეთ კიდეც და ყოველთვის ძალიან გაინტერესებთ ხოლმე ეს კულტურულ მემკვიდრეობასთან რაც არის დაკავშირებული ყველა საკითხი და დიდი მადლობა ასეთი მხარდაჭერისთვის. საფრანგეთში ძალიან ბევრი საინტერესო მასალა არის დაცული, თავიდან მაგალითად მე გაოცებული ვიყავი, სიმართლე გითხრათ არ ველოდი კვლევის ასეთ შედეგებს. საინტერესო ის არის, რომ როდესაც უცხოელები ჩამოდიან საქართველოში და ჩამოდიოდნენ მე-17-18 საუკუნეში, მე-19 საუკუნეში, ისინი ყოველთვის ინტერესდებოდნენ მეღვინეობა, მევენახეობის კულტურით და რატომ? იმიტომ რომ საქართველოში იყო შემორჩენილი ეს უძველესი მევენახეობის ფორმა, როგორც არის მაღლარი ვენახი, ევროპაში უკვე აღარ არსებობდა და ამიტომ იწვევდა მათ ინტერესს, გაკვირვებულები იყვნენ, ვერ ხვდებოდნენ რა ფორმა იყო, ძალიან ხშირად ამბობდნენ და წერდნენ, რომ ეს არის ველური ვაზი. ეს არ არის ველური ვაზი, არ იყო ველური ვაზი, პირიქით ეს იყო მევენახეობის ერთ-ერთი ფორმა და ქართველი კაცი ამას ძალიან ის უდგებოდა, სპეციალურად გავდნენ, თქვათ, სხვადასხვა ხეებს, ხეხილს, ხურმის ხეს ძალიან ხშირად და ურგავდნენ გვერდზე
ვას რომ აი ეს ფორმა ყოფილი და ეს გამოწვეული იყო კლიმატური პირობებით ბუნებრივია. მე-19 საუკუნეში მოხდა ძალიან დიდი გარდატეხა სოფლიო მევენახეობაში, იმიტომ რომ მე-19 საუკუნის შუა წლებში ამერიკიდან შემოსულმა დაავადებებმა, როგორც არის ჭრაქი, ნაცარი და შემდეგ ფილოქსერა, წერმა, რომელმაც გაანადგურა მთელი მევენახეობა, გამოიწვია ძალიან სერიოზული პრობლემები პირველ რიგში ევროპაში და საფრანგეთში განსაკუთრებით. ფილოქსერა უკვე 60-იან წლებში აქტიურად არის საფრანგეთში და უამრავი ვენახი აქვს განადგურებული და საქართველოში ჯერ არ არის შემოსული. ამიტომ ფრანგები ბუნებრივია დაინტერესდნენ აი ესეთი კუთხეებით, სადაც უძველესი ფორმა იყო მევენახეობის განვითარება, მევენახეობის ფორმები, კულტურა დიახ და ჩვენ გვერდს ვერ აგვივლიდნენ. პირველ რიგში მოდიან საქართველოში და აი ხა ამ არქივებში მუშაობისას ჩანს საოცარი მასალა, რომ სანამ მიხვდებოდნენ, სანამ სხვადასხვა მეთოდებს ეძებდნენ, როგორ დაეცვათ თავი ფილოქსერისგან და უკვე რაღაც პერიოდში დაასკვნეს, რომ საუკეთესო ვარიანტი იყო ამერიკულ საძირე ვაზზე დამკნობა ადგილობრივი ჯიშების, მაგრამ მანამდე სხვადასხვა მეთოდებს მიმართავდნენ, ამ პერიოდში 15-20 წელი გავიდა დაახლოებით. და ერთ-ერთი რასაც ფიქრობდნენ და ეს არის სხვადასხვა საკონფერენციო მასალებში ჩართული მე-19 საუკუნეში ამბობდნენ რომ უნდა წავიდეთ საქართველოში და დავიწყოთ იქედან ძირების ჩამოტანა, ადგილობრივი ენერგების ჩამოტანა, იმიტომ სავარაუდოდ ისინი შეძლებენ, ისინი გაუძლებენ აი ამ დაავადებებს, რაც ახლა ევროპაში მძინვარებს. თქვათ იყო საუბარი ჯანზე, ჯანი ეს არის გურიაში გავრცელებული იყო, განსაკუთრებით მაშინ იყო გავრცელებული ერთ-ერთი ჯიში ვენახის, ვაზის და აი ეს პროცესები ძალიან აქტიურად ჩანს ამ არქივებში და პირდაპირ წერენ რომ სამხრეთი კავკასია ხშირ შემთხვევაში დასავლეთ საქართველოზე არის საუბარი, იმიტომ რომ სწორედ იქ იყო ყველაზე მეტად, უფრო მეტად ვიდრე აღმოსავლეთში გავრცელებული. წერდნენ რომ აი ეს არის აკვანი, ნახსენებიც აქვს ერთ-ერთ მკვლევარს, ან საწყისი მევენახეობის ფორმის ვაზის აკვანი და ცდილობენ რომ იქიდან შეიტანენ ჯიშები ევროპაში ვაზის გადასარჩენად. კეთილი. ასოციაციას რომ დაუბრუნდეთ, ნანა, საინტერესოა, აი თქვენ ბრძანეთ რომ რაღაც გარკვეული ხელშეწყობა აქვთ იმ ადამიანებს, ვინც თქვენ მოგმართავენ და აი თქვათ, ვინც არ იცის ამ ასოციაციის არსებობის შესახებ, აი რა ფორმით ავრცელებთ ინფორმაციას და რამდენად არიან დაინტერესებულები ხოლმე ბატონები კერძოდ რომ მოგმართონ თქვენ და მიიღონ თქვენგან კონსულტაცია და ასე შემდეგ დახმარება, რაც მათ წაადგებათ თავიანთ საქმეში, ბიზნესში თუ ასე შემდეგ, ნუ ღვინოსთან დაკავშირებულ საკითხებში. ხვალ საღამოს გვაქვს პირველი შეხვედრა. 7-ის ნახევარზე, დიახ. ეს არის სულ ახალი დაფუძნებული ჩვენი ასოციაცია, პირველ ნაბიჯებს გადავდგამთ ერთად. პირველი მიზანი, რა თქმა უნდა, არის ყველა იმ ადამიანის შეკრება, ვინც დაინტერესებული ამ საკითხებით, რაზეც ვისაუბრეთ. და შემდეგ ჩვენ აქტიურად ვეცდებით მათ კონკრეტულ ყველას დავეხმაროთ, სხვადასხვა მიმართულებებით ვიმუშაოთ. მე როგორც აღნიშნა ელისაბედ, მე ძირითადად საფრანგეთში ვარ, ამიტომ მარინე და ნატალი იქნებიან აქ უფრო აქტიურად ჩართულები, მე უფრო საფრანგეთი და მე ჩვენ დავიწყეთ უკვე თანამშრომლობა ძალიან საინტერესო პროექტზე კონიაკში, კონიაკის რეგიონში, სადაც ახლა ცდილობენ, რომ კონიაკის დამზადების ნოუ-ჰაუ შეიტანონ იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სიაში. გასაკვირია, რომ ეს არ არის აქამდე შეტანილი და სწორედ მე ვმუშაობ ამ პროექტში და ვეხმარები ამაში. ამიტომ მე მინდა, რომ ჩავრთეთ ჩვენი ქართველი ქალები და რაღაცნაირი ესეთი ხიდი შექმნას ამ ასოციაციამ ევროპულ ასოციაციებსა და ქართველ მეღვინეებს შორის, იმიტომ რომ ევროპაში საფრანგეთშიც არის ესეთ ქალ მეღვინეთა ასოციაცია, რომ გაუზიარონ ერთმანეთს გამოცდილება, ასევე გვაქვს დაგეგმილი ვორქშოპების ჩატარება საქართველოში, ევროპიდან ჩამოყვანოთ სპეციალისტები, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა სფეროში, იქნება ისევ ჟურნალისტიკა, სომელია, იქნება ტრენინგები, თქვათ ღვინის დაგემოვნების შესახებ, არის ძალიან საინტერესო მიმართულებები, ახალი მიმართულებები, როგორც არის თქვათ ნეიროენოლოგია და ასე შემდეგ, რაც უფრო ისი შესწავლოთ, უფრო უკეთ ღვინის უკეთ აღქმაში გვეხმარება, ასევე ნატურალური მეღვინეობით მიმართულება. ეს ყველაფერი ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოში ქალბატონები გამოთქვამენ სურვილს, ჩაერთვებიან ამაში და სხვათა შორის ახალგაზრდა რამდენიმე ქალბატონი ვიცით ძალიან წარმატებით ამ სფეროში საქმე. ჩვენც ყოლია სტუმრად სხვათა შორის ეს. დიახ. თავად საინტერესოა როგორ ურთიერთობთ ღვინოსთან და დავასრულოთ ამით საუბარი, თუ გაქვთ თქვენთვის განსაკუთრებულად საყვარელი ღვინო, რომელსაც მიირთმევთ ხოლმე.
ძალიან მიყვარს. ფრანგული ღვინო ძალიან კარგი. ფრანგული ღვინო ძალიან მიყვარს. მაქვს პროფესიული პროფესიული შეხებაც მაქვს ღვინოსთან და ეს სახლშიც ყოველთვის ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე ვახშამზე ღვინო. ფრანგული ღვინოები მიყვარს განსაკუთრებით მაინც ქვევრის ღვინოს ვანიჭებ უპირატესობას და ნატურალურ მეღვინეობას. ალბათ უხერხული იქნება ჩემი მხრიდან რაც ეს რომ ჩამოთვალო. არა, მაგრამ მე ძალიან ჩემთვის ეს ნატურალური მეღვინეობა ეს ცალკე ეს არ არის მხოლოდ იმ ხალხისთვის ვინც საქართველოში და ასევე ევროპაში ამაში არის ჩართული, მათთვის ეს არის ცხოვრების ფილოსოფიაც, ეს არ არის მხოლოდ იუნესკოს მიერ აღიარებული არის ღვინის დაყენების ტექნოლოგია, რომელიც არის ნამდვილად ქართული და ჩვენი ტრადიციული მეთოდი, უნიკალური. უწყვეტი ტრადიცია, რაც მთავარია, ასე რომ იმიტომ ბევრი ქვეყანა იყო, ან ეხლა ხდება მეღვინეობის ქვეყანა, ესეთ ქვეყნები, რომლებიც არ აქვთ ისტორიულად თქვა ეს კულტურა არ აქვთ დღეს იწყებენ და დაიწყეს და ძალიან აქტიურად არიან ჩართულები საქართველოსთან დაკავშირებით სწორედ ეს არის რომ ეს არის უნიკალური ადგილი სადაც არსებობს 8000 წლიანი უწყვეტი ტრადიცია მეღვინეობის ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ წარმატებას ვუსურვებთ მეღვინე ქალთა ასოციაციას რომლის პრეზენტაციაც ხვალ გაიმართება საჯარო ბიბლიოთეკაში საღამოს 7-ის ნახევარზე მე შეგახსენებთ რომ გადაცემის სტუმარი იყო ერთ-ერთი დამფუძნებელი ასოციაციისა ისტორიკოსი ანიჭა იშვილი.